მოგესალმებით ბატონო ლევან. მოგესალმებით. ბატონო ლევან, საკითხის სამართლებრივ მხარეს რომ სამართლებრივ მხარე რომ განვიხილოთ, რა ბერკეტების გამოყენება იყო შესაძლებელი თქვენი აზრით ამ ფაქტის თავიდან ასარიდებლად ან თუნდაც რისკების შესამცირებლად? იცით, საკმაოდ რთული ფაქტი და ასე ვთქვათ, შესაბამისი ღონისძიებები მომსწრე გავხდით ხოლმე ჩვენ, იმიტომ რომ თანამედროვე პირობებში ტერორიზმი არა ერთი რომელიმე სახელმწიფო პირობებში, როგორც ერთად იყოს ამის საერთაშორისო თანამეგობრობის განსაკუთრებული ზრუნვისაგანია და შესაბამისად ეს სპეციფიკა განაპირობებს სირთულეს თავისთავად დღევანდელი გუშინ დაწყებული დღევანდელს დასრულებული ოპერაციისას. შესაბამისად პრევენცია ტერორისტული საქმიანობისა საკმაოდ რთულია. იმიტომ რომ ნახეთ, თავისთავად ტერორიზმს აქვს მიზანი და შესაბამისად ამ მიზნის მისაღწევად სხვადასხვა ღონისძიებებს მიმართავენ როგორც წესი და შესაბამისად ეს ღონისძიება როდის იქნება განხორციელებული თითოეული ჯგუფის წევრი ან თითოეული ჯგუფი როდის რას იზავს, ეს საკმაოდ რთულად ასე ვთქვათ მისადევნებელი ასე ვთქვათ საკითხებია და შესაბამისად პრევენციაზე საუბარი, როდესაც სხვა ეგრეთ წოდებულ ჩვეულებრივ დანაშაულზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ, ანალოგიურად ვერ ვიმსჯელებთ ტერორიზმს. დიახ, ბატონ ლევან, როგორც ვიცით, საქართველოში მსგავსი ტიპის ტერორისტული დაჯგუფებები, ტერორისტული აქტები, როგორც დღეს სუსის ხელმძღვანელობა უწოდა ტერორისტული აქტის კვალიფიკაციას კი მიანიჭა, ამ ყველაფერს საქართველოს ხელისუფლება და ზოგადად ძალოვანი სტრუქტურები ამ ყველაფერს მიჩვეული არ არიან. ამიტომ ფიქრობთ, ამიტომ მარტივი იქნება თუ გაძლიერდა ტერორისტული საფრთხე, მიაღწია მაქსიმალურ ზღვარს, როგორ ფიქრობთ, იქნება თუ არა მზად სახელმწიფო, როდესაც ჩვენ ხედავთ ახალ კონსტიტუციაში უშიშროების საბჭოს გაუქმების ფონზე ის რომ ძალოვან სტრუქტურებს რაღაც მომენტში დასუსტებული უფლებამოსილება და ასე შემდეგ. კი ბატონო, პირველი რაც უნდა ვთქვათ, ალბათ ის არის ხაზი უნდა გავუსვათ, რომ მადლობა ღმერთს, რომ შესაძლებელი გახდა, რომ ტერორისტული აქტი, ანუ განხორციელებული აქტი და შესაბამისი მძიმე შედეგი არც აქ და არც სხვაგან. მაგრამ ზღვარზე ვიყავით. ამ ორგანიზებული ჯგუფის მიერ არ ვიხილეთ და აქედან და გადავიდეთ მეორე საკითხზე. თავისთავად დღევანდელი ოპერაცია, ფული ოპერაცია, რომელიც ჩემდა სამწუხაროდ სხვებით დასრულდა, ჩვენმა მოქალაქემ, სპეცრაზმელმა თავი შესწირა, სწორედ არა საქართველოსთვის არსებულ საფრთხეს, რეალურ საფრთხეს, არამედ საერთაშორისო ტერორის კლავი მეორებ და წუთად და სამძიმას გამოვხატავ. თავისთავად ეს ოპერაცია გვაჩვენებს, რომ კონტერორისტული დეპარტამენტი, მიუხედავად იმისა, რომ ტერორისტული საფრთხეები, ტერორისტული ორგანიზაციის ან მისი წევრების აქტიობები საქართველოს ჩვეულებრივი ასე ვთქვათ, ამბავი არ არის, მიუხედავად ამისა, ჩვენი სამართალდამცავები ამ მიმართულებით მუშაობენ და მუშაობენ როგორც ჩანს ამ ეტაპისთვის ამ დასკვნის გაკეთების საშუალება შეგვიძლია წარმატებით, იმიტომ რომ ჩვენ საბედნიეროდ ამ შემთხვევაში უნდა ვთქვა, საქართველოს უახლოეს ისტორიაში არ გვინახავს საერთაშორისო ტერორისტული ორგანიზაციის ან მისი წევრების მიერ წარჭალებში წარმატებით განხორციელებული ტერორისტული აქტი, მაგრამ ამის სანაცვლოდ გვინახავს სხვადასხვა დაკავებული სამართლებრივი პროცედურების წარმართვა, რომელმაც შესაძლებელი გახადა ის ეგრეთ წოდებული საბოლოო ან შედეგის თავიდან აცილება. პრევანდელი ოპერაციაც კვლავ მეორე შედეგის, ანუ ტერორისტული აქტის ან აქტების პრევენციის კონტექსში რომ განვიხილოთ, ნახავთ, რომ სწორედ ერთ-ერთი ასე ვთქვათ ოპერაცია ძიმე, მაგრამ მაინც ოპერაცია სწორედ პრევენციული ხასიათის, ქნევათ დაკავებითი ხასიათის, არ ვიცით ჯერჯერობით ამიტომ კონკრეტულად ვერ ვიმსჯელებ, ერთ შეფასებას გავაკეთებ. იმედია უახლოეს დღეებში ამ მიმართულებით ვიხილავთ როგორც წარმოებული ჯამი. ჯერჯერობით ყველა სახელმწიფო სტრუქტურა დუმს და შეფასებები არ გაკეთებულა თუ რასთან. ლოგიკურია და ესეც უნდა იყოს, იმიტომ რომ რეალურად კლავი მეორე გარდა შიდა სახელმწიფოებრივისა ამ ყველაფერსაც საერთაშორისო კონტექსტიც და ყველა უნდა იყოს ფრთხილად ამ მიმართულებით, იმიტომ რომ
ნებისმიერი გადაუმოწმებელი ან წინასწარი ან ასე ვთქვათ სხვა ტიპის გაუაზრებელი ინფორმაცია შეიძლება გახდეს ქვეყნისთვის დამაზიანებელი. აქვე ერთიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ტერორიზმს აქვს ერთი სპეციფიკა. შესაძლებელია გარკვეული ჯგუფი ასე და მისი ქმედება ან განხორციელებული ან დაგეგმილი ქმედება სახეზე ასე ვთქვათ არ იყოს, მაგრამ მას გაგრძელება შეიძლება მოსდევდეს. ხო, იგივე ეს ჯგუფი ან მისი საქმიანობა შესაძლებელია თუ არა კავშირში ყოფილიყო ვინმესთან და ასე ვთქვათ შესაძლებელია ის დანარჩენებით სამართალდამცავების მეთვალყურეობის ქვეში იყვნენ. ეს ყველაფერი არის ის საკითხები, რომლებიც ასე ვთქვათ ჩვენი სამართალდამცავების და ამ შემთხვევაში კონტერორისტული დეპარტამენტის შესწავლის და დაკვირვების საგანი იყო და შესაბამისად იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით ვიხილავთ მეტ ინფორმაციას, ეს თავისთავად სხვათაშორის მნიშვნელოვნად ხას გაუსვავს საქართველოს მნიშვნელობას და მისი სამართალდამცავების სიძლიერის დემონსტრირება იქნება საერთაშორისო ასპარეზზე და კვლავ მეორე. ანუ ედგარი გამოცდის წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა. რა თქმა უნდა, და ერთიც რაც შეეხება თქვენს მიერ ნახსენები გეტოლებული ახალი კონსტიტუციური რეალობის ფარგლებში უსაფრთხოების კოორდინაციას, ეგეთ რა ამ დაგვარი შემთხვევები ერთის მხრივ წარმოაჩენს კონკრეტული უწყებების და კონკრეტული თანამშრომლების თავგანწირვას სიძლიერეს. ამ შემთხვევაში ამ მაგალითზე თუ იმშილებთ, ეს გახლავთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტერორისტული დეპარტამენტი და მისი მებრძოლები თუ სხვა სამართალდამცავები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ ღონისძიებაში, მაგრამ ამავე დროს დაგვაფიქრებს და ხას უსვამს უსაფრთხოების სისტემის ინსტიტუციურ კოორდინაციის საჭიროებას საქართველოს და თანამედროვე გამოწვევების პირობებში, იმიტომ რომ კვლავ ვიმეორებ, კოორდინაცია, უსაფრთხოების უზრუნველყოფა და ამისთვის ინსტიტუტების და ღონისძიებების კოორდინაცია არის გადამწყვეტი მნიშვნელობის და ყოველთვის ესე წარმატებული შეიძლება სულაც არ აღმოჩნდეს კონკრეტული უწყება, თუ კი არ იქნება ჯეროვანი კოორდინაცია როგორც პოლიტიკურ, ასევე ოპერატიულ დონეზე. ასე რომ არ ვიცი რამდენად გახდება მაგალითი ან ახალი მსჯელობის დასაწყისი, მაგრამ მე ვფიქრობ ჩვენი პოლიტიკოსები თუ კი ხელახლა მიუბრუნდებიან უსაფრთხოების სისტემის მართვას და მათ შორის კონსტიტუციურ კონტექსტში, კარგი იქნება და ამით მხოლოდ და მხოლოდ წვლის ანუ ჩვენი უსაფრთხოების სისტემის გაძლიერებაში. ძალიან დიდი მადლობა, იურისტი ლევან ალაფიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.